სატელევიზიო სკოლა სტუდია ინკოგნიტო იწვევს ნიჭიერ ახალგაზრდებს. შეისწავლება ჟურნალისტიკის ხელოვნება, მეტყველების კულტურა, თავისუფალი აზროვნება, მონტაჟი, მსახიობის ოსტატობა, ოპერატორის ხელოვნება, ფრანგული და ინგლისური ენები, პლასტიკა, დარასტავარია პრაქტიკები ტელევიზიაში. სურთ გახდეთ წარმატებული ჟურნალისტი და მიაღწიოთ სასურველ მიზანს. მაშინ დაგვიკავშირდით 5919355 5918 65. ეს რონები გაეთავისებინათ. ზასე უამრავი დაბრკოლებები შეხვდებათ, მაგრამ ისინი სასაცილოდ უმკლავდებიან მათ.